მეცხრამეტე საუკუნის დათარიღებული ღვინის მარანი ველისიხური ერთი წლის წინ გაიხსნა. იგი ცოლ-ქმარმა მაია რუთინოვმა და სერგი ოქრუაშვილმა საკუთარი დანაზოგით აღადგინეს და რეაბილიტაცია ჩაუტარეს. იმ იმედით, რომ შემოსავლის მთავარი და მნიშვნელოვანი წყარო გახდებოდა. უკვე ორი თვეა მარანი დაკეტილი აქვთ, 40 ტონა ღვინო კი გასაყიდი დარჩათ. იქნება თუ არა მათთვის შეღავათი ტურიზმის სექტორის დასახმარებლად შემუშავებული მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმა, ამის შესახებ მარანი ველისიხურის მფლობელი მაია არუთინოვი მოგვიყვება. მაია, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Სულ რაღაც ერთი წლის წინ გახსენით ველისიხური და რა მოლოდინი ჰქონდათ, როცა ბიზნესს იწყებდით, თუ ჰქონდათ გათვლილი რაიმე რისკი? მართალია, კორონავირუსზე ვერც იფიქრებდით, მაგრამ სხვა რისკები თუ გათვალეთ? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი, რომ აი ამ რისკის ქვეშ დავდგებოდით. ნამდვილად წარმოუდგენელი რამ მოხდა. კორონავირუსმა არა მარტო ჩვენ, არამედ მსოფლიოში გააჩერა ტურიზმი. მოლოდინი ჰქონდა ის, რომ გადაწყვეტილი ჰქონდა მე და ჩემ მეუღლეს, რომ რაღაცა პატარა წვლილი შეგვეტანა ტურიზმის განვითარებაში. გარდა ამისა, მნიშვნელოვნად მომგებიანი ბიზნესია, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენივე პროდუქციას თავაზობდით ჩვენთან მოსულ ვიზიტორს და ნამდვილად კარგად იყიდებოდა ის, რასაც ანუ ღვინო ჰქონდა ჩვენი, მურაბა და ადგილობრივი პროდუქტი, ბიოპროდუქტები. ეს რა ჩვენივე მოყვანილი, განსაკუთრებით იზიდავთ დიახ. ნამდვილად ტურისტებს ხიბლავდა და აღფრთოვანებულები იყვნენ. გარდა ამისა, ისტორია, ანუ აი ამ ტიპის მარნები, მცირე მარნები მომხიბვლელი იმიტომ იყო, რომ ტურიზმს აბსოლუტურად ჩვენთან მოსულ ვიზიტორს ჰქონდა შესაძლებლობა წარმოედგინა თავი, რა ხდებოდა საქართველოში მე-18 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში და კიდევ უფრო ჩვენზე დიდი მარნები არსებობს ველისციხეში და აი ეს იყო სწორედ მათთვის მისაღები და მომხიბვლელი. დიახ, მაია, თუ გაქვთ უკვე დათვლილი დაახლოებით რა ზარალი მოგადგათ ამ ორი თვის განმავლობაში თქვენ? ზარალი არ დაგვითვლია ასე, თუმცა ის პროდუქცია, რაც შევქმენით ჩვენივე წარმოებული ღვინო, ესე გვაქვს გაჩერებული, არც 1 ლიტრი არ გაგვიყიდია. Ну, რაღაცა ძალიან ცირე იანვარ-თებერვალში, ის რაც 20 ჯგუფი ყავდა დაახლოებით და ეს მოვასწარით ძალიან ცირე დოზით. რაც გვაქვს 40 ტონა ღვინო ქვევრებში, აბსოლუტურად გასაყიდი გვაქვს და არც იმისი მოლოდინი არ გვაქვს, რომ ამ კრიზისულ პერიოდში ღვინოს რეალიზაცია მიეცემა, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ წელს ტურიზმი ჩავარდა. დიახ, ამაზეც მინდა შემდეგში კითხო. ტურიზმის დასახმარებლად მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმა თუ შეგეხოთ და ისარგებლებთ რაიმე შეღავათით? ჩვენ და ჩვენი ტიპის მცირე მარნებს არ შეხებია, რადგან მცირე მარნები არიან მცირე მეწარმეები. დიახ. შესაბამისად, ჩვენ თუ არ გვაქვს შემოსავალი, არ გვეკუთვნის გადასახადი იურიდიულად. არ გვაქვს შემოსავალი და არც ვიხდით გადასახადს. ანუ ეს ხონება, რაც არსებობს მარანი, არის კერძო საკუთრება და არც ამაში არანაირი ქირა და სხვა გადასახადები არ გვიწევდა. ქონების გადასახადს არიხდიდი? არა, არა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მამაპაპეული მარანი, რომელსაც ესე ჩაუბერეთ სული, აღვადგინეთ და ვიღებთ ვიზიტორებს. დიახ. მაია, რა სახის დახმარება გჭირდებათ, რომ მოძლიერდეთ და ის ზარალი, რაც ნახეთ ამ თვეებში, ოდნავაც აინაზღაუროთ? კარგი იქნებოდა, თუ მთავრობა რაღაცა მცირეოდენ კომპენსაციას გამოყოფდა ასეთი ტიპის მარნებისთვის, ვინაიდან გადავრჩეთ. აი ეს უკვე არის დამდგარი საქმე, იქამდეა მისული, რომ გადარჩენა უწევთ მარნებს. Ну, ეხა ჩვენ დავუშვათ, ესე არ გვიდგა საკითხი, თუმცა 25 მარანი არსებობს ჩემი ინფორმაციით ველისციხეში. მათი დიდი ნაწილი არის კრედიტებით გაკეთებული და გარდა იმისა, რომ ნუ აი მთავრობამ გააკეთა ეს 3 თვით გადაუადა ამ ადამიანებს კრედიტი, ეს არაფერი შეღავათი არ არის, ვინაიდან 3 თვის მერე, ნუ ახლა უკვე მაისიდან უნდა გადაიხადონ და რითი გადაიხდიან? ივნისიდან იხდიან, დიახ. Ну, დაუშვათ ივნისიდან. ეს ადამიანები ვერ გადაიხდიან და შესაბამისად ქონება გასხვისდება, იმიტომ რომ ვიზიტორი არავის არ ქონდეს იმისი ამბიცია, რომ წელს იმ დოზით გვეყოლება ვიზიტორი, დაუშვათ რაც შარშან იყო. დიახ, სანამ ქონება გასხვისდება, იმედია შეძლებენ ნელ-ნელა გადავადებას. თქვენ არ ქონიათ ბანკიდან ვალი აღებული, მაია? არა, ჩვენ გავაკეთეთ
ჩვენივე ძალებით 4 წლის მანძილზე რაც ქონდა დანაზოგი დიახ სრულად ჩავდეთ მარანში გარდა ამისა ჩავდეთ მთელი წლის მოსავალი და არ გაგვიყიდია ყურძენი და ფაქტობრივად ვიყავით დარჩენილები ამ მარნის იმედად დიახ აი ახსენე რომ კომპენსაცია იქნებოდა ძალიან კარგი რა სახის კომპენსაცია წარმოგიდგენია რომ მიიღოთ Aruz ძალიან მინიმალური კომპენსაციაც მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ ტიპის მარნებისთვის. Აი როგორ გითხრათ ახლა თანხის დასახელება მიჭერს თუმცა აი რომ გადარჩნენ ეს მარნები და არსებობა შეძლონ ძალიან მინიმალურ კომპენსაციაც ნამდვილად შეღავათი იქნება. დიახ, სხვა სახის დახმარებაზეც თუ გიფიქრიათ კომპენსაციის გარდა. სხვა სახის დახმარებაზე ალბათ პოპულარიზაცია ისე უნდა გაუკეთდეს ტურიზმს, ისე უნდა დაუშვათ რაღაცნაირად შიდა ტურიზმის მზია ლაპარაკი, თუმცა ეს შიდა ტურიზმიც არ არის იმ დოზით საქართველოში, რომ ამ ტიპის მარნებით დაინტერესდნენ ვიზიტორები. დიახ, აი სწორედ ეს მაინტერესებს. 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი უნდა აღდგეს. აი ფიქრობთ, რომ ადგილობრივების ინტერესს წარმოადგენს ასეთი ტიპის მარნები? არა, ნამდვილად, იმიტომ რომ აი ჩვენაირი ტიპის მარნები და დამთვალიერებელი ძირითადად არ იყო ესეთი აქტიურად არა ინტერესებდათ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ კახეთში ასე თუ ისე ყველა ანამყოფი ქართველი დამთვალიერებლები ჩვენ ყავდა გასულ წელს რამოდენიმე ჯგუფი სტუდენტების და რამოდენიმე ჯგუფი მოსწავლეების, თუმცა აქედან ამ ადამიანებისგან ფულს ვერ აიღებ, იმიტომ რომ საკუთარ მიწა-წყალზე ისტორიას ეცნობა და რომ გთხოვენ რომ მოვიდნენ და დაათვალიერონ მარანი ნამდვილად თანხას ვერ გამოართმევდა. აი ეს შესაბამისად არ არის ეს მომგებიანი ჩვენთვის. გასაგებია. და როგორც ვარაუდობენ, 1 ივლისიდან უკვე შესაძლებელია უცხოელი ტურისტები შემოვიდნენ საქართველოში. ფიქრობ, რომ ჩვეულებრივ აღდგება ეს სფერო და თქვენ გეყოლებათ დამთვალიერებელი? კორონავირუსმა საქართველოს კი არა და მსოფლიოს მიაყენა იმ დონის ზარალი და იმ დონის კრიზისი გამოიწვია, რომ ნურავისნო ექნება. აი ნუ მე მაგალითად არ მაქვს იმისი ამბიცია, რომ როგორც გასულ წელს დაუშვათ და წინა წლებში გქონდა ტურისტების სიმრავლე, ესეთი ინტენსივობით შემოვიდნენ საქართველოში ტურისტები, იმიტომ რომ ეკონომიკური კრიზისია საშინელი და არ ამგონია რომ რაღაცა ესე ნუ აი თხათ ნიჰილისტურად არ ვარ განწყობილი, მაგრამ რაღაცნაირად ჩემი მოსაზრებაა, რომ იმ ინტენსივობით რაც დაუშვათ წინა წლებში იყო ტურიზმი განვითარებული და ვიზიტორთა სიმრავლე არ იქნება. დიახ, მაია, ჩვენ რო შევაჯავოთ საუბარი, მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმა, ესე იგი ასეთი მცირე ტიპის მარნებს არ შეგეხოთ. ჩვენი ტიპის მარნებს არ შეეხო ესეთ ანტიკრიზისული გეგმა, შეეხო სასტუმროს ბიზნესს და რესტორნების ბიზნესს. თუ ნახეთ რაიმე გამოსავალი, რომ თქვათ ონლაინ გაყიდოთ ღვინო ან მურაბა, ასეთ გამოსავალზე თუ ფიქრობთ, რადგან დარჩენილი გაქვთ. აი ზოგმა მიმართ ამ ხერხს და თქვენც თუ გამოიყენეთ. იცით რა არის? ჩვენ და ეს არალი არ ამართლებს. ჩვენ ვართ მარანი და არ გვაქვს ღვინის გაყიდვის უფლება, აქციზი არ გვაქვს, ანუ ტურისტები, რომლებიც ვიზიტორები, რომლებიც ჩვენთან მოდიოდნენ და ყიდულობდნენ ღვინოს, იმათ ერთ ტურისტს აქვს ანა 10 ბოთლის კატანის უფლება და შესაბამისად აი ესე მცირე რაოდენობით იყიდებოდა ჩვენთან ღვინო. და ესე რომ ჯერ არ გვაქვს მაგისი რესურსი რომ აქციზი მოვიპოვოთ და ასე შემდეგ. თუმცა ვფიქრობთ სამომავლოდ გვაქვს გეგმაში რომ კონდეს აქციზი და გაყიდები უფრო ფართო მასშტაბიანი გახდეს ჩვენ. დიდი მადლობა რომ მიიღე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა და მოგვაწოდა დეტალური ინფორმაცია თუ რა პრობლემების წინაშე აღმოჩნდით. მადლობა თქვენ.